საჩხერეში ახალი ულტრათანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი კრიტიკული მედიცინის ცენტრი პაციენტებს ვერ ემსახურება. საავადმყოფოს ექსპლუატაციაში მიღება რაიონის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. გამგებელი კი შესაბამისი დოკუმენტის ხელმოწერას არჩქარობს. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. საჩხერის ახალი საავადმყოფოს კარი მხოლოდ ჩვენი გადამღები ჯგუფისთვის გაიხო. 55 საწოლზე გათვლილ საავადმყოფოში მედპერსონალისა და პაციენტების შესვლა რაიონის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. ცერცვაძე კი ამბობს, რომ შენობას ექსპლუატაციაში ვერ მიიღებს. ჯერჯერობით ექსპლუატაციაში ვერ შევე კორპუსი, იმიტომ რომ კანონიერად ეგ არის უკანონო შენებლობა. შენობის ნებართვა არ არის გაცემული. დავცნობთ როგორც ვარგის შენობა და შემდეგ უნდა მივიღოთ ექსპლუატაციაში. ამას შეიძლება გარკვეული დრო მოსული და ჩემთან ესწრებები დავაწერე არქიტექტურის სამსახურს, ეს დრო გავა, შეისწავლე ამ ყველაფერს და ყველა პროცედურები ჩათვლე, ჩვენ ამ კორპუსს საბოლოო ჯამში მივიღებთ. საავადმყოფო საქველმოქმედო ფონდმა ატომა აშენა. ფონდის ტექნიკური დირექტორი აცხადებს, რომ კანონდარღვევის შემთხვევაში გამგეობას ობიექტის მშენებლობა უნდა შეეჩერებინა. თუმცა თენგიზ ჯიქიას თქმით, არც მშენებლობა შეჩერებულა, არც ჯარიმა დაუკისრებიათ და სამშენებლო ნორმების დაცვის შესახებ ექსპერტების დასკვნაც მზად არის. შესაბამისი ექსპერტების მიერ შემოწმებულია ობიექტი, თუ აქ წერია, რომ თუ შესაბამისად გაფორმდება აქტი, ქვით არის წარმოდგენის შემდეგ, თუ გადავიხდი, აგერ წერია, ესე იგი დარღვევისთან გამოცემული აქტისა და დაკისრებული ჯარიმის გადახდის ქვითრის წარმოდგენის შემდეგ ხდება ობიექტის მიღება. ატოს მზადყოფნის მიუხედავად საჩხერეში ამჟამად მხოლოდ ერთი საავადმყოფო მოქმედებს. ადგილობრივები იქ უფასო სამედიცინო მომსახურებით სარგებლობენ, მაგრამ საავადმყოფო მუდმივად გადატვირთულია. სამედიცინო აპარატურა გვაქვს საკმარისი იმისათვის, რომ უფრო მეტ პაციენტსაც მოუვაროთ, უბრალოდ ფიზიკურად ფართობი არ არის და ეს ქმნის საფრთხეს ინფექციის გავრცელების ხრო, იმიტომ რომ ფაქტიურად გადატეხილ დერეფანში გვიწევს პაციენტები, რომელსაც მკაცრი იზოლაცია ჭირდებათ, რომლებიც არიან ძალიან მოწყვლადები ინფექციის განვითარების მხრივ და აი ამ პირობებს ვერ ვიცავთ. ახალი კრიტიკული მედიცინის ცენტრის ასამუშავებლად ატომზად არის დაკისრების შემთხვევაში ჯარიმას გადაიხადოს, მაგრამ გამგეობიდან პასუხს უკვე 9 თვე ელოდებიან.